მოგესალმებით უფასო მაყურებლებო. დღეს მე მინდა ესე შემოგთავაზოთ Clash Royale, სადაც მინდა გავხსნა Clan Chest-ი. დიდი არაფერი არ იქნება, მაგრამ მაინც უყუროთ და ნახოთ თუ რა ამოვა. მოდით გავხსნათ. აი როგორც ხედავთ, სამი ეპიკი 1890 გოლდი, რაკეტა 1, მუშკეტერი 1, ოგრაიდერი 1, ვიზარდი 2, ვალკირიე 21, პოზიანს ფელი 3 და 280 კენონი. უსაზიზღრობა ძალიან ბანძი ჩესთი იყო. ვაფშე არაფერს არ ვიყენებ საზიზღრობა, ვაფშე ძალიან მაგარი. ან უსულესი ყოველგვრებო რას ვიზავთ, ნახვამდის